რაღაცას გკითხავთ რა, ყველაზე უცნაური შემთხვევა, რომელი შემოსულა პრობლემა აქ, რა გქონდიათ, გთხოვთ იქნებ გაიხსენოთ რა. მეუღლეებს კამათი მოუვიდათ ტრანსპორტში, გაიხადა ქალმა ფეხსაცმელი, ესროლა ქმარს და ფეხსაცმელი ასცდა ქმარს და მოხვდა მძღოლს. მძღოლმა გარიბა ძალიან შეწუხებულმა, მაგრამ თან იცინოდა რომ რა გავაკეთო და დავუბრუნეთ ქალს ფეხსაცმელი და ჩავაცილეთ ავტობუსიდან, სხვა რა გქნა. ო, ესე გულიანად რამდენი ხანია არ ვიცი. კიდე რამე ეგეთი კეისი არ ყოფილა? მძღოლსაც ვერ ანუ მძღოლს კბილზე უკბიდე, ცხვირზე უკბიდეს რას ქვია? რა უნდა და მძღოლის კბილთან, ცხვირთან იმას მგზავრს? ხანი ვერ გავიტყო და უკბინა, უბრალოდ ის არ მახსოვს რომელი მარშრუტი იყო. მძღოლს რატო უკბინა ცხვირზე? რა ეჩხუმებოდა და ანუ სიმბრაზეზე ხელი ვერ დაატყო და უკბინა ცხვირზე. ჭვახა კი გვეცინება, მაგრამ მძღოლი ხო გაგიჯდებოდა საცოდავი ანუ. ეს ისტორიები ძალიან საინტერესოა, მაგრამ ვერავინ მოყვება ისე საინტერესოდ მათზე, როგორც თვითონ მძღოლი. გამარჯობა ბატონო გიორგი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ დათანხმდით, რომ გაგვეხსენებინათ თქვენი ძალიან საინტერესო ისტორიები. მე ვიცი, რომ ბევრი რაღაცა გადაგხდენიათ და მოდი ეხლა მივყვეთ თავიდანვე, ხო? მივყვეთ.